სალომე ეხლა რა უნდა გითხრა ვიფიქრე და გადავწყვეტე და ესე არ გამოვა რატის უნდა უთხრათ აუცილებლად ჩვენი ამბავი გაიგე ხო იმიტომ რომ მერიდება უკვე რატის თვალებში ვეღარ უყურებ სალომე რა ხო კარგი ხო აგნახავ კარგად აბოდროებით აბაშენიც კარგი სალომე აუ ეხლა როგორ უთხრა საიდან დავიწყო ანაირად დავიწყო უი რატი რა კარგია სახში რო ხარ რატი რაღაც უნდა გითხრა რატი საქმე მაქვს შენთან სერიოზული მაგრამ რა არის თან აი სხვენია კარგი რა პატა რისი სხვენია მეგობრები არა ვართ არ მოგერიდოს პატა მითხა და არ შემეშინდეს კარგი რა ისი უნდა შეგეშინდეს რა გამოგირიდო პატა სავარძლები და დივანი რა იქნა სავარძლები და დივანი ხო რა უნდა მოგიყვან მაგაზე მართლა ისე დღეს ვიყავი დივანზე წამოწოლილი ხო და გოგლი მოქვს თქვენთი გაიგე წამოწოლილი ესე ვიყავი და გოგლი მოქვს თქვენთი და თან ფიქრობდი რატის რანაირად უთხრა მეთქი რომ ესე და ხო ხტები და ამ თქვეფაში ესე ნერვიულობაში და თქვეფაში ესე აიტყობა მაგრამ ამომეთქვიფა და გადამომეთქვი გაიგე არ დავსვარო მეთქი და გადავჯექი სავარდეში გადავჯექი და ხო გორა გადათქვეფირე ესე დასაცმელზე და ეს დივანი მივატქვიფე მე გაიგე ხო მივატქვიფე ამ გოგლი მოგლით მე დივანი რომ მივატქვიფე ვიფიქრე ესეც არ დავაარდე აქ რატო გადმოვედი ამ დივანზე ამ სავარდეზე რატო დავჯექი არ ვიცი დღესაც რატი ეხა ვხვდები აქ დავჯექი ეს მივატქვიფე დათქვეფილი და დავტოვეს და ესე დათქვეფილი გოგლი მოგლით ვიტქვეფილი მოთქვეფილი დივანზე სავარდლები ავიღე და ჩავიტანე ავტოსამარცხაოში დავტოვე რომ ვიფიქრე იქ კარგად ამოთქვეფავენ მეთქი რა გავთქვიფე ეგ როდის გაშერება პატა წარმოგიდგენია როდის იქნებ აუ დაწყები შეხედე პატა რა მაგარი მოხსია მოხსი მიდი რა შეება შეხედე რა საკეთებს რა დისტანცია ბიჭო ახლოს მოდგეხარ ვერ დაარტყავ დისტანცია გამოდი დისტანცია მოიცა ანუ დისტანცია რომ მაშინ უფრო კარგად ვტყავს აბა რა ახლოს როდგას როგორ დაარტყავს პატა ნახე ახლა ესე იგი დისტანცია სტუდია გასა რა საინტერესო რა უნდა გითხრა ისე რა ქვია აი დისტანციაზე გამახსენდა ხო ხტები და ეხლა რო ფიქრობდი მივხვდი რომ სიყვარული მარტო ბრმა კი არა უნამუსოც ყოფილა ხო რა გჭირს მე არაფერი ჩემ მეგობარს ჭირს რაღაც ვის ვიცნობ? არა, შენ არ იცნობ, უბრალოდ ჩემ მეგობარს მოწონს ერთი გოგო და ამ გოგოსაც მოწონს რატი ეს ბიჭი და რას ფიქრობ შენ ამაზე? აფა მე რა შუაში ვარ? შენ რა შუაში ვარ? რატი და მოკლედ ეს გოგო არის ჩემი მეგობრის და მეგობრის და? კი, იგავარაკია, ნუ ნამდვილი ამბავი. რატი იგავარაკია ნამდვილი ამბავი? რა არის შენ რატი ეხლა ხუმრობ აქ რაღაცეებს და ხომ მითხარი რომ თუ რამე მოგინდეს რომ მითხარო წერა ხომ მითხარი ხო და მითხარი ხო და ეუბნები და აბა მისმენ რომ ხომ მითხარი შენ რომ თუ რამე გინდა რომ მითხარო წერა ხომ მითხარი ბატა დავიბენი რამდენი მითხარი ერთი მითხარი რა გეუბნები მე შენ ერთი მითხარი გითხარი და აბა მისმენ რომ გითხრა აჰა მისმენ აჰა მითხარი აბა ხო და რამდენი მისმენ რითო ხარ გითხარი მე კი ბეკაცი სად არიან ნეტა ალბათ მოსაწევად იქნებიან გასულები
ქალბატონო ნესტან, ჩემს დაწინაურებაზე ხომ არის მის რამე? უიგი არა, გამარჯობა ელენე. გამარჯობა. Gagi გიხმურე. ლალი არ არის პასული. რა კარგი იუმორი გაქვთ. უცხო. ლალი, მეგონა ლალი თქვენთან ერთად არის. მაშინ სასადილოში იქნება. როგორი ყოლჩაღი გოგოა. როგორ ყველგან მუშაობს. ხასტარი კრეატიული ადამიანია. ძალიან. ქალბატონო ნესტან, პრესკონფერენცია დავნიშნე 3 საათზე. ძალიან კარგი. ხო და ეხლა მოხსენი. მე და ლარი რომ ვიყავით მოსაწევად გასული, იქ მოვილაპარაკეთ, რომ იქითა კვირაში გადავიტანოთ. ელენე, შენ შუს არ მოსწონს ხო ჩოგბურთი? ნიკა გიждდება ჩოგბურთზე. ისი ვარჯიში არ იყო დამთავრებული, რომ ეგრევე გაიქცა. ეს იმიტომ გაიქცა, რომ მალე მისულიყო სახლში, რომ დაეძინა, რომ მერე მალე გათენებულიყო და ისე ვარჯიშზე წასულიყო. უცნაურია. კრეატიული. ლალი რომ მოვა დამიძახე. დიახ. ნიკა. ლალი მოხვედი, ნესტანი კითხულობდა, წეღან საქმე აქვს შენთან. წავომაში დაუძახ. მოიცა რა. არ დაუძახო, გეხოცები, ხო იცი მოვა და დაიწყებს ახლა. მოდით მოვითათბიროთ, რამდენი კოვზი შაქარი უნდა ჩავიყაროთ ხოლმე ყავაში. მე ვფიქრობ, რომ ორი ოპტიმალური ვარიანტია, მაგრამ თქვენი აზრიც მაინტერესებს. იქ ვინმე ფიქრობს, რომ ნაღები აუცილებელია. არ ვიცი. ელენე, არ დაუძახო, გეხოცები რა. უთხე რომ თავი მისკდება. ვითომ რომ საქმე მაქვს. ვითომ? კარგი რა ელენე რა. ეგ ხელმოწერილი საბუთები მომეცი ხო მაგიდაზე რო კიდევ. აქ არც ერთ საბუთს არ აქვს ხელი მოწერილი ლალი. ხო და ბარე მომაწერეთ და ისე მომეცი. ვიცი ხარ გითხარი რა. რატი ის ხო იმედო, ხო, მე მითხარი რა, ეხლა მეგობარია და რაღაც უნდა მითხრას. ისმენ მითხარი. ხო, მოკლედ გითხარი. ხო. რას გეუბნები რომ? რა, საბა? ხო და ის გითხარი. მე გითხარი და რითვეგარ გითხარი. არ დაგავწდეს, მე მითხარი. ო, გეტყვი, მე გითხარი. გამარჯობა ბიჭე. გამარჯობა. სკოლები უნდა წავიღო დღეს ჩემ ემზას დაბადების დღეს. მოსალოცად ქონიათ ქალბატონო, საქმე გილოცავთ. და რას ველოცავთ? დღეს კი არა აქვს დაბადების დღე. დავაგვიანეთ, გუშინ მქონდა, ხო? არც გუშინ, 3 თვის წინ მქონდა, მაგრამ მე ვიყავი ჩემი ინდირასთან საბრძოლოში. დღეს დაუპატიჟე ყველა და პატაბა შენც ყველა სკამი უნდა წავიღო. ხო, მაგრამ ყველა სკამი რო წაიღოთ, ქალბატონო, დივანი აღარ გვაქვს, თავაზლიბე არ გვაქვს, რა ვქნათ მე ჩვენ? აი მე ეს სკამი არა გვაქვს, საძინებელში არა გვაქვს სკამი. კი, ორი. ხო და ისიც გამომიტანე და მეყოფა. დიდი დაპირნით გამოსიდე. იცი და ჩემი ზოვლებს გამოვართმევდი ქვევით თქვენთან არ ამოვიდოდი, მაგრამ თქვენ კარგი სკამები და ძილში აქ ხეჩა და იატაკს არ გამიფუჭერს. თანაც რაღაც მოუხერხებელია და სტუმრები დაიღლებიან, წელიეს კატკივას და ძალიან მალე წავლენ. აი ეს ორი სკამია. ერთი კარგია და აი მეორე ამას ფეხი აქვს მოყეული. ამას? ხო. ამას ჩემს დაუდგა. არაფერს არ აკდება ხო იცი? ქალბატონო, რა უნდა ხეხო ფიქრობდი? ბარე მაგ არ მოიყვანდი თქვენ სტუმრებს, ჰა? უი არა, აქ ვერ დაეტევიან, ხული ოთახია და. გაიტანე, დააწყვეთ მან და იცი რა, ლიფტთან დააწყვეთ, მე ჩემი ემზარი ამოვა და წაიღე. მაგრამ ლიფტში შეიტანე რა და ხო იცი მეორე სართული თეთრი კარები და სპილენძის ნალიაკრია კარებზე. ისა, ქალბატონო, კაკი ემზარი წაიღებსო. ხო იცი რანაირი ტიპია, მორიდებული, ვერაფრით ვერ ამოვიყვანე. თუ გეზარებათ, კი არა ვარ კარგად წელის მკივად, სუდათა ვარ, ასაკში ვარ, წავიღებ როგორმე ნელ-ნელა. აი მე რაც სუდათა ვარ, მაგრამ რა ვქნა? თქვენ გახვარაფერი არ გამოვარა.
რატი რას გეუბნებოდი ითვე გითხარი მართლა მომისმინე სერიოზული სალაპარაკო მაქვს შენთან და ჯობია რომ დავჯდეთ სად დავჯდეთ მაშინ სამოვცეთ ბატა ასკამე ხო რატი მომისმინე ერთი წუთი ნუ ხუმრობ ერთი წუთი რატი რაღა იქნება რას გეუბნები აბა მომისმინე ეხა მოკალეთ რატი მე შენი ამოწონს რა მითხარი? რა გითხარი და ის შენი მეგობრის და არის მეთქი სინამდვილეში არის შენი და სალომე რო ვერ გავიგე რა უნდა გითხრა? სიცოცხლე უნდა მეთქვა ჯანმრთელობა სიცოცხლე აიქა ბატა ბატა შენ გონია რამის გამომაპარე ბიჭო რას მეუნები რომ მეგობრის დაო მეგობარი ლაშას და ელენე რა გამოდის რომ ბატას ელენე მოწონს შეხედე იცი ვაშა ტორონჯაძე შენ ძმა? კი კაი ბიჭია აუ ძალიან კაი მაშინ დავიმატებ და ცოლიანია? აუ ძალიან ელენე რა თქმა უნდა მიწახე გადაავისმა ხალბატონესთან დაღლილია და ესეც ხო ადამიანია კარგი თამაში უი კაია ელენე შენ არ იწევი? არა მე არ ვიწევი დედა მყავს ექიმი და სულ მიყვება სიგარეტით გამიყვეულ საშინელ დაავადებებზე ესე იგი კარის ნაადრევი სიბერე ფილტვის კიბო უშვილობაზე და იმპოტენციაზე საერთოდ არაფერს აღარ ვამბობ ნაადრევ სიკვდილსაც კი იწვევს მაგრამ ახლა ისეთი კარგი სიგარეტები გამოუშვიეთ სასარგებლოც კი ასია მე დავალ წავალთ მაშინ მოვწერთ თან დაწინაურებასთან დაკავშირებით მინდა რაღაცები რომ მოვითათბიროთ მოიცა უჩემოთ უნდა მოვითათბიროთ სამაგიეროდ ჩემ ჯამთელი ფილტვები გექნება ელენე კარგად იდიათ მოწვევის დროს ლაპარაკი არ შეიძლებაო არც მე კარგი სალომე რა იყო ეხლა რა მოგივიდა კიდე გაბრაზებული ხარ რა არის ვერ გავიგე მორჩა სალომე კარგი დამთავრდა კარგი რა იყო ეხლა რა არის წვიმა იყო გადაიღო ზემპილი დაიბანა კარგი სალომე ზემრა სალომე პირი დაიბანა სალომე რა იყო რა მოგივიდა მორჩა სალომე ეხლა გამარჯობა შევკვეთა რამეს კი ყავს შენ მე არაფერი არ მინდა მაგრამ ერთი წუთი მოდი ისა ყავა ძალიან ცხელი არ იყოს მაინც დაჩხუბრები ვართ გაიგე ჩემთვის ნაცნობი თემაა ეს ხუთი შორის მე და იმას იცი რამდენი ხანი არ გვიჩხუბია ეს თუნდა დაურეკო მიდი დაურეკე მიდი დაურეკე სალომე იმ ხოდა ის ფილმი რო გიყვებოდი ახლა ვეღარ დავამთავრე მოდი გითხრახთ მოდი რაღაცა გაქაქ მოდი უნდა მოგაშოროს სალომე ის შექმები რატო აღარ იგნის ცოტა ის თქვენ ყავა უკაცრავად ყავა მე გითხარით თქვენ ერთი წუთი მე აქ ვიდექი ყავა მინდა აქედან გავიდე ხართ ესე იგი გეხოცებით ადგილას მაინც მოიცვლით თორემ მე კიდე ეგ მინდა თვითონ გავარვათ კარგი დიდი მადლობა კარგი მადლობა თათია მადლობა მომენტი ჩემი ყავა ყავა ხო რა თქმა უნდა მოდი აიღე ყავა მოდი სალომე აიღე ყავა რა იყო რა მოგივიდა მოდი აიღე ყავა მოდი ხო აიღე მოდი შენ საერთოდ ვერ ხვდები ხო რა გააკეთე გავაკეთე სალომე რა იყო ვერ გავიგე მთელი ერთი საათი გელოდებოდი გარეთ წვიმაში მე რა ხომ მოვედი ერთ საათს მერე მოხვედი მაგრამ სხვაგან ხო რა ვიცი მისთვის მართალი ხა იქ სადაც მე მივედი იქ არ წვიმდა და რა ვიცი
ძალიან გაბრაზებული ვარ პაატა. კარგი სალომე, რა იყო? არ გიყვარს გაზაფხულის წვიმა, მე გიჟდები გაზაფხულის წვიმა. კარგად იყავ. სალომე, ერთი წუთი, სალომე. კარგად იყავ. ერთი წუთი გაზაფხულის წვიმა, სალომე, ჟიჟუნა წვიმა, წკაცკუ. პაატა, იჩხუბეთ ხო? ხო. რატომ იჩხუბეთ? რა ვიცი მე, აი სიტყვივად, არაფრის გამო, ვერ გავიგე, რატომ ეჩხუბება, ვერ გავიგე თათია. ჯერ მეჩხუბა, აივანზე რატო გამყიდეო. გამყინეო, მე მეჩხუბა 1 საათი წვიმაში მოვდინეო, ვერ ხარ გავიგე, რა გავუკეთო, არაფერი არ დამიკრია მე მაგისტრის. მართლა? ო, მართლა, აბა. და რა მართლა ჩუქე? უი, მარტია უკვე. 32-33. როშობდია, რა საკეთე? ტელევიზორში ვითვლი მელოტებს. მე 5 ახზე გადათე, იქ უფრო ბევრი მელოდია. ანდა ჩვენ ეზოში გადაიხედე, ემზარი, ესა, ისა. კარგი რა ნიკა რა, კარგი რა. ამერია, ეხლა თავიდან უნდა დავიწყო დაცვა. შენ იმდენი საქმე გაქვს, მაგაში ხوار დაკარგალ დროს. შენ მაგ დრო თამაშობ, ისწავლე ყველაფერი? კი, ყველაფერი. ლაშაბიდია, მათემატიკას ხვალ დავწერა. არა დღეს დაწერ. მიდი კარი გააღე. ამცალია, მე მათემატიკა უნდა ვიმეცალია. ხო, კარგი, მათემატიკას ხვალ დაწერ, ახლა კარი გააღე. გამარჯობა. სალამი. ახლა რატომ შემოვედი მე? მოიცა პირდაპირ იწყებთ ეს თეატრზე არაფრის მოყოლას არაპირებ? არა. ახლა მეჩქარება, მე მოგიყვებით მაგარ ამბავს. მთაში მომვიყავი 1999 წელს იმაზე. შავის მოზარდ მაყურებელთა თეატრში იდგმებოდა კარლ სმიტის უსინათლო ცხვარი. მე ვთამაშობდი მაგას მერე მოყვებით, ხო? ხო, ამას მერე მოვყვები. ახლა საქმეზე ვარ შემოსული და მეჩქარება. გისმენ, დიახ. არა, შენთან არა, ნიკასთან მაქვს საქმე. აჰა, ნიკასთან. სამსახურში ვშოვ, ჩემთან საქმეც აღარავის აღარა. ამ ტელევიზორში მელოტებიც აღარ არის. ნიკა, ჩემთან იყო მოსული ნუნუ. სტუმრები მომდიანო, რაღაც სუფრას ვაკეთებო. აქაც იყო შემოსული ხახვი, კარტოფილი და ყველიწა იყო. ხო, მითხრა, ვისრო წრეში ვაკეთებო სუფრასო. და თან რა მითხრა იცი? შენ მინდა იყო თამადაო. ხა მე რა უპასუხე? ჩემი თამადობა და ეს ვიწრო წრე ერთად არ გამოვამეთქი. შარინდოი ვარიანტი რა. ახლა რას მოვაყოლე ეს ყველაფერი? აი ამ რველს რომ უყურებთ, ეს არის შედევრი. სოფლიო დონის შედევრი. ქართული სადღეგრძელოები. შედევრია კი. შენ კარგად მოგეხსენება ლაშა, თამადისთვის არ არსებობს პატარა და დიდი სუფრა და მეც მინდა შესაბამისად მოვემზადო. გესმის შენ? ხო. მე რა შუაში ვარ? შენ რა შუაში ხარ და აი აქ შერჩეული და მონიშნული მაქვს სადღეგრძელოები. შენ უნდა გადამიწერო ეს რვეულზე. ხო, რვეულში ფუცელზე უნდა გადამიწერო, მე არცალია და ეს საქმე გამიკეთე, შემოდიკა და მე მაგარიჩი ჩემზე იყოს. არ მიყვარს მანდარინი. მანდარინი კი არა, მაგარიჩი, შვილო, მაგარიჩი. ლაშაბიძია, მაგჩანიჩი თუ კარგია თუ ცუდი? რა ვიცი, გააჩნია ნიკა. მაშინ ამცალია მე სასწავლი მაქვს. რა გაქვს სასწავლი შვილო? ქართული. ნიკა, აი ამ რველში რომ ლექსები წერია, ამაზე უკეთესი რაც დაიკითხავ. სვიმონ ბოტკოველი ჩემობატონო, ციური კიკნაველიძე. 1-2 ჩემი ცურევია. მომისმინე, მოდი თქვენ არ სწავლობთ ბოტკოველს? არა. აი ყობა ამოიღეს პროგრამიდან. ეს არის ლაშა, გადაგვაჭიშეს. თითქოს გუთანი შრომით დაღლივა.
თითქოს ყანსაც არ შესწევს ძალა. გენიოსია ბოტკოველი. აი, გამომარჩი. ისე? აი ამაზეა ნიკა ნათქვამი. ჩემი წერა არ მინდოდა, სხვისი მაწერებინესო. აი, მაგარია. და ვისი არ მეცნობა. ხალხური. ხალის უბეში მარგალიტები ხეხი. ეგარა. ეს ადრეა ჯერ შენთვის. ბოსები, მაგასაც მოესწრები. აი, რაც მონიშნულია, ის გადამიწერე, კარგი? აი ეს გადამიწერე. წავალ ახლა მე უნდა რეპეტიციო. კი ბატონო, ესე იგი, ბოტკოველი ყავს, იქნაველიძე ყავს. ვის? თამავიწყდა. გაბუნია. ავა, კარგი რამე თო მაგარი რაც გაქის მომიტანე უნდა დავლიოთ სულდათ ხო რამე მაგარი სასმელი სასმელი ხო სასმელი რამე მაგარი მომიტანე რა ოი თქვენც ჩხუბეთ ხო ჩემთვისაც რანაცნობი თემა არა უშო ჩხუბი არაფერ ამ ყველა ჩხუბა როგორ ახარ ზურა მოდი დაჯეში ვეღარ დაგინახე დაჯეში თუნდაც ყურადღება ცოტა დაბნეული გოგოა და ხო რაშივი როგორ ხარ აბა სად იყავი ნახე ელენე შერიგდით ილაპარაკეთ რა ქენით რა ხდება ბოლო არა ელენე არ მინახოს ნიკა მყავდა სასეელო ისიც მთელი გზა მეუბნებოდა შერიგდითო და მოიტანს ეს გოგო რამე კი მოიტანს ისა თათია ორი ლუდი მოგვიტანე არა პატა ლუდი არ მინდა რამე მაგარს დავოლებ დამაცადე მე ვიცი რასაც სოკენ დამაცადე ხო ითხა დამნეული გოგოა მე ორი ლუდი მოგვიტანე თათია ორი ლუდი ხო ორი ლუდი ხო და ის რა ხე ნიკამრაო რა შერიგდითო ხო სულ მაგაზე ლაპარაკობს ხო მე აბა როგორ პატა ამდენი ხანი ერთად აღარ ვართ ცოტა ძნელია რა მესმის სურა შენი მაგრამ ეგრე არ შეიძლება ეხლა აი რა იცი მოდი ესე შევხედოთ აბა საკითხს შენ ელენეს ხო უყვარდი ხო შენ ხო გიყვარდა ელენე ხო და მე ეგ არის ზურა სიყვარული ერთია და სწორედ ის ერთი არის მარადიული აბა ხო შენ და თეკლარაშვილი რაღა დროს მე და თეკლარაშვილი დიდი მადლობა თათია დიდი მადლობა გოგითხარი მაგარი დაბნეული ტიპი ისი რა მაგარი ტიპია მაგრა დავამუღამე მე მაგარი ხო ზურა მოკლედ რა ხდება მე რასაპირეთ არ ვიცი პატა რაღაცა მცდელობები მქონდა ელენესთან მაგრამ რო გითხრა ლაპარაკსაც ვერ ვიწყებთ ისიც კი არ ვიცი რას ფიქრობს უნდა შერიგება არ უნდა კარგი ზურა მომისმენ შენ მაგაზე არ გატყოფო ახლა არ ნერვულო მე მოვაგვარებ მაგ საკითხს კი მე მოვაგვარებ იმიტომ რომ მე და ელენე ხოთაშური ძალიან ახლო და კარგი ურთიერთობა გვაქვს შეგვიძლია დავიძეთ ესე ერთი და ვილაპარაკოთ რას ფიქრობს მომავალზე რა გეგმებია არაფერს არ დამიმალავს ერთმანეთს არაფერს არ უმალავთ არაფერი არ გვერიდება აი ესეთი კარგი ურთიერთობა გვაქვს ფაქტიურად დადმასავით ვარ ზურა მე და ელენე ხო მართლა კი როგორ დადაძმა კი მადლობა არაფერს რა მადლობა როგორ გეკადრება ელენეს ტელეფონის ნომერი გაქვს ხომ შენ კი ხო ჩამაწერინე ყინული არ მოუტანია ისა თათია ორი ფენოვანი ხაჭაპური მოგიტანე მოდი გავავლოთ ცხოვრების ზღ ვაშაბიძე ზღზე რა სიტყვა იწნება? ზღარბი რა ვიცი. ზღარბი? მოდი გავავლოთ ცხოვრების ზღარბი. ავიჩემე და რა სისულელეს ვაკეთება გავატა ვიჩვი მელოდებს ავდგები გადათა დავიჩვი მაღლებს კაცო
აჰა, ერთი. ლაშაბიძია, დამიხმარე რა. რაში დაგეხმარ? წაკითხოში რაღაცა ვერ გითხულობ. მაჩვენება. ორჭანაში ორთაშუა, გარაჭულა ორჭალაში. ლაშაბიძია, ეს მთვალმა როგორ უნდა დაიკითხოს? მე რო ფხიზელმა წავიკითხი ხო გავიგე რა. ნიკამიდი გააღე. შენ გააღე, მე მუშაობ არ მცალია და საერთოდ ჩუმად იყავით ხელი მეშლება. მოდი რატი მოდი. გამარჯობა. გამარჯობა. საქმე მაქვს და დასალაპარაკებლად მოვედი. შენც ნიკასთან მოხვედი? არა, შენთან. მოდი დაჯექი. აბა. ესეთი კარგი ამბავი თუიო. აი ესეთი კარგი, რატომ მიმარვალ დილაშა? ნუნუ სუპრას აკეთებს? არა, რა ნუნუ სუპრას აკეთებ? მე გელაპარაკე პაატაზე და ელენეზე. ხო. ირკვევა რომ თურმე მოწონთ ერთმანეთი. რას ლაპარაკობ? საიდან მოიტანე? ვინ გითხრა? ვინ მითხრა და პაატა მითხრა დილით. ხო უნდა იცოდე ყველაფერიო, მე და ელენეს მოგწონს ერთმანეთიო. ბიჭიც კარგი, გოგოც კარგი. ელენეს მოწონს პაატამ გითხრა მოგწონს ერთმა მოიცოდე რატი მოიცოდე ახლა შენ ისიც თქმა გინდა რომ პეტო უნდა გახდეს ნიკას მამა? ხო, ეგრე გამოდის. მოგიკვდეს ბიძაში. ნიკა, მოიცა ჯერ არ უთხრა. ნიკა! ნიკა! ჩემი ხმალი მომიტანე. არ გაქვს შენ ხმალი და თუ გინდა შენ ბიტკოვს მოგიტან. ლალიმ სამაგიერო ჩვენ ჯანმრთელი ფილტვები გექნებაო, წარმოგიდგენია თეკლა? რა ვიცი, ელენე, რა წარმოდგენა მინდა? მთელი სამსახურის ისტორიები სიტყვასიტყვით მომიყევი და თან თამაშობდი. კარგი რა. უბრალოდ ხო იცი არა როგორი მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს დაწინაურება. ბოლოს და ბოლოს პრინციპის ამბავია და მეტი არაფერი. ხო, ну კარგი, ხელფასისაც. ისე ელენე, რამე საერთო ინტერესი რომ გამონახონ ეს ტანთან. აი მე თეკლა მეტი რა აღავქნა, ნიკა ხო შევიყვანე ჩოგბურთზე, სადაც ლალის და ნესტანის დაყავს ბავშვი. ეხლა კიდე სიგარეტი გამოხტა. თეკლა, მოვიფიქრე. ვაიმე, ელენე, მივხვდი რაც მოიფიქრე. კარგი რა, ელენე, გაგიჟდი. რატო გავგიჟდი? არ გაგიგია, მიზანი ამართებს საშუალებას. ხო, ვიტყვი რომ ვითომ მეც ვეწევი, მე გოგოებთან ერთად გავალ მოსაწევად. ხო, ხა ერთმა ორმა ღერმა რა უნდა მიქნას დღეში? არაფერი, მე ნესტანი კარგად გამიცნობს, დამაწინაურებს და მე თავს დავაწყებ. ელენე, მეგონა, ელენე, ნიკას აწებინებდი მოწევას. კარგი რა, ჩოგბურთიოდა, რა ვიცი. ისა. უი, ელენე, იმ დღეს შენი უფროსი ვნახე რესტორანში ქეიფობდა და სმასაც ხომ არ დაიწყებდი. ვეწევი. მომე სიგარეტი. მე საიდან? ხო, ჯანმრთელი ფილტვები გინდა რომ გქონდეს, ხო? მოიცადე. თათია, ერთი სიგარეტი თუ შეიძლება. რომელი? აი სამსახურში რომ დააწინაურონ ეგეთი გაქვს? მე მოგიტანე რა. მოიცადე, ეკლა ხა აქ უნდა მოვწიო? ხო, რა იყო? არ მინდა რომ ვინმე დამინახოს, იმიტომ რომ მე ნიკას ეტყვის. ვინ უნდა დაგინახოს ელენე? ნუნუ. მაგრამ კარგია მე ელენე, კარგია. ნუნუ რომ დაგინახავს წავა და მოუყვება თავისუფლად ინდირა საბერძნეთში რომ ყავს. მე ეს ინდირა ადგება მთელ საბერძნეთს მოსდებს ამავე საბერძნეთში ხო ის კრიზისია, მაინც იჭორავენ მაგაზე მეტი საქმე არ იქნება. მე საბერძნეთიდან ეს ამბავი ევროპაშიც გაჟღონავს, მათ შორის საფრანგეთშიც. მე გაიგებს სარკოზი დარეკავს შენთან საფრანგეთის საელჩოში და ერა ლაპარაკება ელჩს და ეტყვის, ხომ დაიწყო ამ გოგო მოწევა და აღარა წინაურებს, ხო? აი მე თეკლა რა მაგარი იქნება თუ დამაწინაურეს.
ხო, და მე სიგარეტის კოლბებს დააწერენ, მოწევა იწვევს ნაადრევ სიკვდილს და დაწინაურებას. ისე არ ვიცოდი თუ ეწოდით როგორ. არც ჩვენ. თეკლა მოწევ. არა იყოს მე ისედაც კმაყოფილი ვარ ჩემი თანამდებობი. ხო, ჯამრთელი ფილტვები. წარმომიდგენია ნესტანის სახე რო დაინახავს რომ ვეწევი. თეკლა ვითომ ნესტანი ხარ? მკითხე, ხო, სიგარეტი გააქვს? ელენე სიგარეტი გააქვს? კი. აუ გაწინაურებ. ელენე. აუ თეკლა რართული ყოფილა ეს მოწევა? ხო, საერთოდ დაწინაურება ელენე არასდროს არ არის ადვილი. თათია, შეხო ეწევი. მასწავლე რა როგორ უნდა მოვწიო? აუ 2 კვირა რაც თავი დავანებე. აუ რა ცუდია. კარგი, მომეცი გასწავლი. და ისე რა თქინდა მოწევის სწავლა? ეს სამსახურში უნდა რომ დააწინაურონ. გასაგებია. ხო. აი, იცი რა მასწავლე, რაც მარტო მწეველებმა იცით. ხო, ეხლა მე გასწავლი გამოგადგება საქმიანი ქალის მოწევას. ეს იგი ფეხზე გადაიდებ და ასე ეწევდეთ ამ ფიქრობ საქმეებს. შკარად საქმიანი ქალია. დამაყრებული კაცის მოწევას ესე კარგად მოთავსდები და იდახს მაღლა აწევდა. ელენე ნახე როგორი დამაყრებულია. და ეხლა და ეს ეგ რომელი მოწევაა? აი ეს 2 კვირა რო დალებებული გაქვს და მე რომ მოწევ და გრძნობ რომ ბედნიერი ხარის. კარგი, ის მივხვდით, დავიგეთ. არა, ვერ გაიგე. გაიგე, ელენე, ეს ვაიმე კლიენტები. ხო, უკაცრავად. ხო. ისა ელენე დაიმახსოვრე რამე? კარგი, სახლში წავიდეთ, მე აივანზე ივარში წავედით. თეკლა ვერ წამოვა. რატო? თავბრუმე ხვევა და ვერ ვდგები. კარგი ელენე, კარგი წამოდი რა. არა თეკლა დაჯექი ცოტა ხანი ვიყოთ რა. კარგი, მაშინ ყავა თათია. არ მჯერა რა, არ მჯერა რა, ელენე და პატა. არა, არ მჯერა რა, არ მჯერა იძახე ლაშა შენ და აგერ გადა შემოვიდე და მითხრა პატამ ყველაფერი მითხრა. არა, როგორ ჩემი საკუთარი და ჩემ საკუთარ სახლში. არა ეს ელენეს სახლია რა. არა, ჩემი საკუთარი და თავის საკუთარ სახლში. ასე არ გამოდის ხო? არა, არ ვიცი რა, გავგიზდები, გადავიდები აღარ შემიძლია. ელენე, ნუ გიშინია, მაშა ვერაფერს ვერ გაჭირს საერთოდ. თუ ცოტა ხანი ძალიან ახლოსაც ნუ დაუდგები რომ არ იგრძნოს ეს სიგარეტის. ისე რომც გაიგოს რა, მე შენს ადგილას ვეთხოვდი. არა თეკლა ლაშას არ უნდა უთხრა. რატო? რა არ უნდა მითხრათ ელენე მითხარით? რანაირად უნდა გითხრა ის რაც არ უნდა გითხრა. ხო. ისე ხო? ხო და ის ნიკა სად არის? ნიკა თორნიკესთან წავიდა, ბურთი წაიღო, მათემატიკა უნდა მიმეცადინოთ. ელენე, დაჯექი შენთან საქმე მაქვს. არ ცალია ლაშა. ხო, არ ცალია, მე და ელენე ყავა უნდა დავლიოთ. ხალიფიც როგორ მიყურებს? გითხარი დაფნა უნდა დაგეღეჭა რა. ამაჟობა ლაშა. როგორ ელენე სამოვიდა ხო სახში? მოვიდა. ხო. ელენე, პატა მოვიდა. გამარჯობა პატა. გამარჯობა ელენე, როგორ ხარ? ძველი თიკო, მე მგონი ისევ თავბრუ დამახვა. თავბრუსაც გახვევს ხო უკვე თავბრუ?
ყავას დალე. არა, არ მინდა, ყავა არ მინდა, მადლობა. მოიცა, მე აქ აღარაფერს წარმოვადგენ ამ ხალხს. მე თვითონ აღარ ყოფილიყო, მე აღარაფერს აღარ მეკითხებით? ლაშა, გინდა ყავა. ისე დავლე ხო? ბატა მოდი აქ დაჯექი. რა ხდება ლაშა რა? მოდი დაჯექი. მოდი აქ, მოდი. დავჯექი, რა ხდება მე? რა საქმე გაქვს შენ ელენესთან? რა საქმე უნდა მქონდეს ლაშა მე ელენესთან? უნდა დაველაპარაკო ადამიანთან ლაპარაკი მინდა, მაინტერესებს. მინდა რომ ერთ-ერთზე დავჯდე და დაველაპარაკო, მაინტერესებს. რას ფიქრობ მომავალზე, რა გეგმები აქვს? ლაშა, უნდა დაველაპარაკო, აბა, როდემდე უნდა იყოს ესე, კაცო, ცოტოა, კაცო, რიკა უმამოთ ამდენი ხანი. კიდე დალი, ხო? უყურე ამას, კიდე დალი, ხო? დამცინი კიდეს, არა? და არა, დამცინი კიდეს, ხო? მე ყველაფერი ვიცი. რატი იყო შემოსული და ყველაფერი მითხრა შენზე და ელენეზე რომ მოგწონთ ერთმანეთი. კი, მითხრა რომ პაატას მოწონს ელენეო. მოიც. და ელენესაც მოწონს პაატაო. კარგი რა ელენე, კარგი რა. რა არის ხო ისი მე შეგიყურებ როგორც დააზდა, რა არის ხო ვერ გავიგე. წუთი ახლა მე საერთოდ ვერაფერი ვერ გავიგე რაზე ლაპარაკობ. კარგი, ახლა ელენე არ გინდათ ეს რატი მითხრა ელენე და პაატაო. აი მე გაიგე ესე იგი ვითომ მე და შენ მოგწონს ერთმანეთი ლაშა რა გჭირს ხედავ რა თქო ვითომ ეგ რატი ვერ გაიგო თორე სინამდვილეში რატი კარგად ვერ გაიგო სინამდვილეში მე მოგწონს რატის და სალომე გაიგე რა თქვი? რატი, დაწნარდი დამში ჩემთვის რო ეთქვა ეხლა პაატა შენი გამომწონს რომ მე არ გავბრას. არა. რა თქვი გაიმეორე? რატი, რა ვთქვი და ეთყობა ლაპარაკის დროს დამასლო კინა და შენ კიდე მოგესმა რომ ვითომ შენი დამომწონს. ეხლა აქ ისე ჩაიხლართა სიტუაცია და ისეთი საინტერესო ხდება რომ ერთხელს მოვწერდი. ესე იგი შენ რომ მიყვებოდი გოგოს ხდებიო მომწონსო ჩემ დაზე ამბობდი? კი რატი შენ დაზე ამბობდი კი მოიცა რატომ მიყვებოდი მაშინ? რატომ მიყვებოდი ეხლა კაცო მეკითხებოდი და უძელი ხო არ ვარ ხო უნდა მეპასუხა არა? აი ეხლა გავბრასდი რა. აი ეხლა გავბრასდი ეხლა აი რა რა მოგივიდათ კაცო ვითომ მინდოდა ცოტა შემეშინებინა ცოტა ვითომ და ცოტა ცოტა კი არა მაშინ მოიცადე ეხლავე ადი აბა რას ვისო? მიდი გოგოებო დატრიალეთ ეხლა თქვენ. მოიცადე? ეხლა ნახე. აჰა, შენც მიღალატ, ელაშა? ანუ გარბი ხარ ეხლა დაგეწევი ლაშა. მოგალატე შენ. აიმე, რა გარბი ხარ ლაშა, დაგეწევი შენ სუქანო შენა. დაგეწევი. შენ სუქანო შენა. შენ ლაშა შენა. რატი? ეურები გაანებე შენ მეგობრებს თავი მანძილს გამომიყვანო.
ჩუმად უნდა გეთქვა. ელენე ხვინო ჩამოასხი, რატი თვალებში შევასხავ, აეწובה. ლაშა, დისტანცია დაი. ჰემა, დანაიღე და დაჭერი. პური. საიდე ბადა ლაშა უგონოთ არის მე მითხარი რა ვქნა. რატი? განებებს შემეგობრებს თავის და მე გამისწორდი რატი იცოდე? დალე? რა დავლებ რა ეხა? მატყუებდით აქ? მე ჰა? შენ რომ მატყუებდი, კარგი იყო, მოდი დაჯექი რა. არ მინდა. აღარ ხარ შენ ჩემზე გაბრაზებული? აი რა გაბრაზებული, პატა, კარგი ბიჭი ხარ, ჩემიდაც კარგი გოგოა, უბრალოდ ძალიან მეწყინა რომ ესე დამთავრდა ყველაფერი რა. რა დამთავრდა რატი? ჩემადამ დამირეკა გუში, მითხრა რამოდენიმე თვით ესპანეთში მივდივარ. რატი? რა? მოიცა ეხლა შენ ეს ყველაფერი იცოდი და მე ვიმალავდი რატი? მოიცა არ ვიცოდი. ვიმალავდი? არა. ეხლა მე გავბრაზდი. შუქი არ ჩააქოს, ხო იცი სიმლელის მეშინია. გამიშვიგე. კარგია, კარგი მოდი. ამიტომ ეხლა აგეთები გამიშვებ კიდევ. არდიკო გამიშვი სინათლე უნდა ჩაუქრო გამიშვი. მინდა მორიგის ადგილზე შემოვთავაზოთ. მოდი გავავლოთ ცხოვრების ზღარბი. ზღარბი საღებდელოს მე, ვიდა ჩემო. ზღარბი ხომ სათნოების, მეგობრობის, ვარკაცობის სიმბოლოა. ქართველ ადამიანს ოდითგანვე მოსწონდა და უყვარდა ეს შესანიშნავი ცხოველი, ზღარბი. ზღარბს გაუმარჯოს. მიირთვით, თოთ. კაბატონ. მანდილოსნებს გაუმარჯოს. მანდილოსნები ხომ სუფრის მარგარინები არიან. გავიმახები დღეს. მანდილოსნებს გაუმარჯოს. მანდილოსნები ხომ სუფრის